არავითარი ავტობიოგრაფია არ მოგიყვება ადამიანზე იმდენს, რამდენსაც სურათი. ო, წაკითხა უნდა იცოდე რა. აი სურათი რა არის? აი იქ რა ხატია, მთა? ის მთა არის, მინდვრით. ეს ცა არის. თუ გოგიხოშთ არის, თუ ფერები. სამივე ერთად. მე ვარ გოგი ხოშტარია. 82 წლის ქართველი. ბევრი რამის ნახველი. სტალინის რომ ახსოვს, ძალიან სასტიკი დრო იყო. საბავშვო ბაღში რომ მივდიოდი, დედა მეუბნებოდა, ბევრი არ ელაპარაკო, დაგვიჭერენო. მამა არ მენახია, დაიჭირეს. დედა ფეხზე მეტი იყო. ბევრი მეგობარი ყავდა, ზოგი გარდაიცვალა, 1-2 დარჩა. ზოგი ავათარი. 9 აპრილი კარგად მახსოვს და მიყვარს ეს დღე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ტრაგიკული დღე იყო. ქართველმა ბიჭებმა ვიომეთ რუსებთან. ო, მე რა, ახალგაზრდა ბიჭები ისე ჩხუბობდნენ, დაფრინავდნენ სულ. ძალიან საინტერესო ხალხი ვნახე. მე ჩემ თავს თვლი მოყვარულ ხატვრად. შე თუ თქვენ გაგიტაცებთ ხატვა და დაღადავთ, როგორც არ უნდა დაღადოთ, თუ გიყვართ ეს საქმე და აგეთ, მაშინ ამ გაგებით ხატვარი ვარ. ვერ ვამითხარ რომ გვასვენებს რა უყურებს. ხანდახან არის რა ნერვემოშლი გაგეღვიძება და გამოვარხომე და აი ეგ დავჯდები და ვისვენებ, აი გამოდივარ. მე დიდხანს მერხეობდი აკადემიაში, სამხატვროში ჩამებარებინენ და უნივერსიტეტში. დედა ჩემო გადაწყვეტა უნივერსიტეტიო, თუ ხატვა გეხატინება, მაინც ადრე თუ გვიან დახატავ. და მაინც არ ვიცი, ეხლაც არ ვიცი რა ჯობდა. ბავშვობაში ბევრს ხატავდი და ეს დაახლოებით 15 წელიწადია ქობულეთში დავიწყე. იმ დღეს გაცებული ვიყავი, ვერ ბანაობდი. ჩამომიტანეს საფრანგეთიდან პასტელები. მე დავიწყე და აუცილებლად ნანახი უნდა მქონდეს, ზოგადად მაინც. მაგრამ პირდაპირ ნატურიდან არ ვხატავ. ანუ შაბეჭილება უნდა მქონდეს, მერე რაღაცა იხარშება და მერე გადაგა. ჩვენ ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფერი ჟღერადობას. ბიძა ჩემის სოლიკოვის ალაზე ცნობილი კოლორისტი იყო. ეთხოვა რაღაც მიდრეკილება. ეს როგორია, როგორც აი მუსიკალური სვენა გადადის ხოლმე გვარიდან გვარში. სიამოვნებს, აი ფერიმ სიამოვნებს და ბევრიდან შხამიან ფერებს. ესე იგი, ნებისმიერი ფერი შეიძლება შხამიანი გახადო. ა როგორ შეიძლება ახლა დახო ლეონარდო საიდოლოს ერობა და პირი არ დააღო. ჩემ ერთად იყო სილიარის საბეჭდილება მილანში. მარკოს ავრელიუსის ცხენოსანი ქანდაკება. ჩემი აზრით ყველაზე კარგი ცხენოსანი ქანდაკება. ვიღაცარი კაროზო, პავაროტი, კარერას, მოსარაჯიშვილი თუნდაც. და ვიღაცა სუფრაზე იღინებს სათავეზე. მე ვიღინებ. ესაა ჩემი ვიღინე. ველასკეზი ჩემი უსამყვარლესი ხატვა. ყველა მიყვარს, მაგრამ ველასკეზი აი რაღაც გამორჩევით მიყვარს. მეფე მეგობრო და ველასკესთან. ფილიპე მეოთხე იყო. გასაღები ჰქონდა ველასკესის სახელოსნოში თავისთვის. შედიოდა და ლაპარაკობდა. მე რომ მქონდეს დროის მანქანა, აი როცა ვიმოგზავრო, პირველი წავიდოდი მეშვიდე საუკუნეში, 30-იან, 40-იან წლებში და აი ლაპარაკს დაუგდებდი ხურს. კიდე წავიდოდი 80-იან წლებში, მეორე ნახევარში, ვან გოგი რო ჩამოდის პარიზში. ფელი მალაკნების ბაზრიდან ორ დაჭალოდეს, დუქნები იყო. აი წარმოიდგინე, ჩადიხარ დუქანში, ნახარ ჩამრალებული. მოავ შენთვის კარგი გაუფუჭებელი ღვინო. ლაბია თევზი, ცოცხალი, ბოლოკი რამე და გიყურებენ იქიდან ჟირები, იქიდან დორნი, ეზოვე, აქიდან მეთევზე. შეიძლება გაგიჟდე რა. აი იქ დავჯდებოდი ჯერ, აი მაგის
სურათებით შემკობი. ნიკალას, რა თქმა უნდა, დაველაპარაკებოდი, რომ მე ხედავ მას. და ხატრის ამაზე დიდი დამეგობრება არის, თუ შენ ხედავ იმას.